მესის რამდენჯერ ეთამაშე? ხუთჯერ თუ ვცდები. და ორჯერ საუკეთესო გახდა საბა მაგ. ოთხი გოლი გავტანე. ხო. ოთხი გავტანე, თვითონაც გამიტანა, მე მგონი ოთხი, ან სამი. რა რამე გითხრა მერე თამაშის მერე? აუ, აი საერთოდ არაფერი. არა, მივედი რომ მეთქი რა ქონდა სათქმელი წააგო? არა, ხო შეიძლება უთხრას რომ ჯიგარი ხარ. არა, რას ვაკეთებდი, იცი? ანუ აი ხო მესია რა და გინდა რომ რაღაცა დაელაპარაკო რაღაც და აი ხანდახან ისეთ უაზრო შუა თამაში რაღაც უაზრო რაღაცეებს ვეუბნებოდი, რაღაც ჯარიმა დაინიშნა ჩვენი ხელზე მოხდა ბურთი და ანუ მესი ურტყავდა ჯარიმას და მივედი და ნუ ხელზე მოხდა. მეთქი მე ლეო არ იყო მეთქი ხელი მეთქი რა და რაღაც მინდოდა რაღაც ურთიერთობა შესრულდა და გაიცინა რა. როგორ უნდა აი იცი? იქ წაარტყი, იმას ეხიტკიო. აი ზუსტად ეს ზუსტად ესე რა მეთქი ლეო მეთქი არ იყო მეთქი ხელი მეთქი და გაეცინა რომ არა იყო. არა საბა იყო არ გითხრა. საბათი რო ეთქვა იქ იქნებოდა ჩემი არ ვიცი. ხო დიდი ხანი თუ გააგრძელებ მაგას ერთხელ ეს ხო შეიძლება, ჯარიმის დარტყმა მოვა და კითხვის საბა არ იყო ეგ ხელი. და გაგისწორებ. და მერე დანარჩენებს გახედე რას მეუბნება ეს მომაკვდავი. ხო და ერთხელ ისეთი ჩამარტყა, ანუ ჩამარტყა კი არა, დამაბიჯა აი მაგრად. აი ძალიან და აი საერთოდ აი ფეხბურთში რო გაბიჯებენ ეხლა აი საშინელება ისე ტკივა და ანუ მინდა რომ რავი აგინო ყველაფერი ეხლა რა რაღაცა იჩხუბო. ამ საჯთან მიდიხარ დამაბიჯა რაღაცა ნახე ვარი იქნებ. და მად არ არის ხო და მესიმ რო დამაბიჯა შენც რო უნდა დააბიჯო, თორე დედა მოუყვე. ბავშვობაში რო იყო. ხო და ამან რო დამაბიჯა აი ვა არც გაუბრაზდა. მეთქი მოდი კიდე დამაბიჯა ეგრე ვიყავ. ველაპარაკე. რბილ ძირებზე აქვს ბუცები? აი როგორ დამაბიჯა იცი აი თან დაიყრდნო აი ხო დააწვა. ძალი არ უქნია, მაგრამ დააწვა რა რომ გაქცეულიყო და მე დავრჩი ესე. დაბიჯებული. ჰა, თქვენ მოგიწიათ ერთ ფლანგზე, ხო? კი, კი, რამოდენიმეჯერ მომიწია.